ალასა ჩაღმა ჩაუყევი ბამბუკით და ანგესით. ბიჭი ვიყავ მზეპერანგა მოხეთქილი ანგეში და იქ სადაც შრიალი და ბინდიცის წნორებმა დავინახე ქერა ქალი დალალებს ისწორებდა. წელს ზევით კი ვარდისფერი ბურუსების ფორები, წელს ქვევით კი დავინახე ეცვა მხოლოდ მორები. ბანაობდა დაუკეთეს ქვეყნად რას მენახავდი? წყალს მიქონდა ტანის ლანდი, როგორც ნისლის ღაღადი. თრებოდა და ნებიურობდა ჩქერთა ჩქარი ჯირითით, ბროლის მკერდზე დადებული ორადორი ქვირითი. დამინახა, შეიცხადა მერე მორევს დანებდა და მორევი ბორიალით აყურყუმა ლავებდა. გოგო თირთქვი, გოგო თართქვი, გოგო საიადონო. თვალებსა და ხელებს შუა მეხჩობოდა ბატონო. ჩქერალებში ჩამავალი მზის შუქივით მიმქვრალმა, კვლავთა თეთრი შხაპაშხუპით ახლოს არ მიმიკარა. და იქ სადაც ლოდი იწვა წყალი იდგა მონღრიე, ჩავყვინთე და წელზე ხელი ბადესავით მოხვიე. იკივლა და იყიჟინა ჰოი ქალის ბავშვობა, ოღონდ ხელი არ მეხლოდა, ყაბულს იყო დახჩობას. გული თუმცა, გული არის, გული მაინც მკერჩია. ახლა მხოლოდ ერთი მსურდა, გოგო გადამერჩინა. და ის გოგო გაწოწული კაპარჩხანა ქოთქოთა ნაპირისკენ გულწასული კალმახივით მომქონდა. გოგო თირთქვი, გოგო თართქვი, გოგო საიადონო. კინაღამ არ დამეღუპა, ხელებს შუა ბატონო.